დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდოთარგმანით. დღეს საქართველოში გლოვაა გამოცხადებული და სრულიად ბუნებრივად, იმიტომ რომ ტრაგედია, რომელიც დატრიალდა წუხელ საქართველოში, არის ყველა ოჯახის და ყველა ადამიანის საერთო ტკივილი, გულის ტკივილი, რომელიც რა თქმა უნდა არ შეიძლება იყოს სიტყვებით გადმოცემული. ჩვენ ვერ მოვახერხებთ ჩვენი განცდა სიტყვებით გამოხატოთ, მაგრამ ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ადამიანის სიცოცხლე ყველაზე აღმატებულია და განსაკუთრებით მტკივნეული, რა თქმა უნდა, არის ბავშვების სიცოცხლე და მათი დაკარგვა. მე ვუსამძიმრებ, რასაკვირველია, ყველა იმ ოჯახს, ვისაც ეს ტრაგედია შეეხო და ვუსამძიმრებ მთლიანად საქართველოს, იმიტომ რომ ეს ჩვენი საერთო ტკივილია. მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ დღეს ისევ ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ და სწორედაც რომ ადამიანის უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კონკრეტულ ინფორმაციაზე და გიზიარებთ ცოდნას, ცოდნა არის ჩვენი უსაფრთხოების ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ძალიან ბევრი პრობლემა თავიდან ავიცილოთ და დავიცოთ ამის არა მარტო ჩვენი, არამედ ჩვენი ოჯახის წევრების სიცოცხლეც. როგორც დაგვირდით, დღეს ჩვენ სახსრებზე ვსაუბრობთ სხვადასხვა ინფექციების დროს, ამიტომ რასაკვირველია, ორი სხვადასხვა სპეციალობის ექიმი მოვიდა ჩვენთან სტუმრად, კერძოდ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ბავშვთა რევმატოლოგი ქალბატონი თინათინ კუტუბიძე და ინფექციონისტი ქალბატონი შორენა დვალი. დილამშვიდობისა ქალბატონებო. მოგესალმებით. ძნელად წარმოსადგენია საქართველოში თუ ეძინა წუხელ ვინმეს, ამიტომ ეს ჩვენი საერთო განწყობა ალბათ შეიძლება იყოს ვიღაცისთვის გადამდების, მაგრამ ძნელად წარმომიდგენია ახლა ვინმეს სხვაგვარი განწყობა ჰქონდეს. მოგესალმებით, ნება მომეცი ჩემი თანაგრძნობა გამოვხატო ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვისაც ეს საშინელი ტრაგედია გუშინ შეეხო. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ მიუხედავად ყველაფრისა, დღეს ჩვენ მაინც შევიკრიბეთ და უნდა ვისაუბროთ ისეთ საჭირბოროტო საკითხზე, როგორიც არის ართრალგია, სახსრების დაზიანება, სხვადასხვა მდგომარეობების, მათ შორის ინფექციების დროს. განსაკუთრებით ბავშვებში, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს ორი ნოზოლოგია, ინფექცია, ართრიტი, ართრალგია, მჭიდრო კავშირში არის ერთმანეთთან, მრავალფეროვანი კლინიკური გამოვლინებებით, მრავალფეროვანი ეტიოლოგიური ფაქტორებით განპირობებული, გარემო ფაქტორებით განპირობებული, სხვადასხვანაირი მიმდინარეობითა და გამოსავლით. მოგესალმებით, მეც რა თქმა უნდა გიერთებით, საშინელი ტრაგედია დატრიალდა გუშინ. უსამძიმძვრებ ყველა იმ ოჯახს, ვისაც ეს შეეხო და მთლიანად ქართულ მოსახლეობას და ვისურვებთ, რომ არასდროს მსგავსი აღარ გამეორდეს ჩვენ ქვეყანაში. მოდით დაუბრუნდეთ ტკივილს. ტკივილს, რომელიც სახსრებს უკავშირდება და რომელიც კოლეგებო დამეთანხმებით ძალიან ბევრი დაავადების დროს იჩენს თავს. მაგრამ რა კი თქვენ თიკა ხვდებით ყოველდღიურად ადამიანებს, განსაკუთრებით ბავშვებს, რომელთაც სხვადასხვა ჩივილით მოიყვანენ ხოლმე მშობლები, სტატისტიკურად რამდენად ხშირია ცალკე როგორც პრობლემა, როგორც ჩივილი ბავშვებს შორის სახსრების ტკივილი, როგორც აი სიმპტომი, როგორც ჩივილი, რომლის გამოც პირველად მოდიან ექიმთან, აი ამის ხაზგასმა. ძალიან კარგი კითხვა დასვით მარი და ეს ასე ვთქვათ, კარგი მიმართულება მიეცით ჩვენ საუბარს და რატომ? იმიტომ რომ სხვადასხვანაირი სტატისტიკური მონაცემი არსებობს სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც, რატომ მიდის ბავშვი ექიმთან, რატომ მიიყავს მშობელს ექიმთან და ტკივილი არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი, რის გამოც ისინი ექიმთან მიდიან. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნოთ ტკივილი სახსრების ართრალგია სამედიცინო ენაზე, რომელიც სხვადასხვა მონაცემებით განვითარებად ქვეყნებში ეს არის მიმართვიანობის 20-30%, უფრო განვითარებულ ქვეყნებში შედარებით ნაკლები 15%-ის ფარგლებში, თუმცა აი სხვადასხვა საერთო კრებითი მონაცემი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და EF-ის, ანუ ამერიკის პედიატრთა ასოციაციის მიერ მოწოდებული, არის ესეთი, რომ თითქმის ყოველი მესამე ბავშვი დედას ან მამას ექიმთან მიყო
იყოს სწორედ იმიტომ, რომ ის აღნიშნავს ტკივილს. ბავშვისთვის ძალიან ხშირად რთული არის იმის იდენტიფიცირება, სად ტკივა და გამოვლინება ხშირად აი ამ ართრალგიის პატარა ბავშვებში არის ის, რომ დავიღალე, ხელში ამიყვანე, სწრაფად იღლება, ეს არის ის ჩივილები, რომელიც შობლის ყურადღებას იქცევს და რის გამოც ეს ბავშვი თქვენთან მოდის. აი უკვე მერე, როდესაც კარგად შეკრებავთ ანამნეზს, ანუ გამოიკითხავთ ამ მდგომარეობას, ისტორიას შეაფასებთ კარგად, მერე აღმოჩნდება, რომ სწორედ ეს არის ართრალგია და ძალიან ხშირად ეს უკვე ქვედა კიდურებს ეხება ხოლმე. რის გამოც არის ხოლმე ეს ჩივილი, რომ დავიღალე, ხელში ამიყვანეთ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აი ამ ართრალგიის უკან უხშირესად კეთილთვისებიანი მდგომარეობები იმალება. არსებობს ესეთი მცნება კეთილთვისებიანი ტკივილი ძვალსახსროვანი სისტემის, რომელიც უფრო ხშირად ასოცირებული არის ეგრეთ წოდებულ ზრდის ტკივილებთან. შესაძლებელია ეს იყოს ორთოპედიული პრობლემით განპირობებული, თუმცა რასაკვირველია, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ხშირად აი ბანალური ჩივილის უკან, რასაც თქვია, მაგალითად კოჭლობა, ან ერთი ან თუნდაც რამოდენიმე სახსრის არეში ტკივილი, დგას ხოლმე ისეთი მძიმე დაავადება, როგორიც არის მაგალითად იუვენილური ართრიტები, ან შესაძლებელია იყოს სხვა სისტემური დაავადების გამოვლინება, შესაძლებელია იყოს გამოვლინება რაღაც მანამდე გადატანილი ინფექციის ან მანამდე გადატანილი დაავადების, ან პირიქით იყოს პრელუდია რაიმე მძიმე აუტოიმუნური დაავადებისა. ასე რომ აი თითქოს ბანალური და მარტივი ჩივილის უკან საკმაოდ სერიოზული დიფერენციალური დიაგნოსტიკა გვჭირდება. ძალიან კარგი მინიშნება მოგვეცით იმისათვის, რომ ჩვენ სწორედ ინფექციებზე გადავიდეთ და ვთქვათ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სახელწოდებაში ინფექციები საკმაოდ ზოგადად ჟღერს და უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის ერთი კონკრეტული პრობლემა და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ყველა მათგანს ახასიათებდეს სახსრის ტკივილი, საბოლოო ჯამში ინფექციების ქვეშ საკმაოდ მრავალფეროვანი დიაგნოზი იგულისხმება. რამდენად გასათვალისწინებელია ეს შორენა? დიახ, თქვენ მართალი ბრძანეთ, ართრალგია ის ძალიან ფართო ცნება არის, ძალიან ბევრია ის დაავადება, დიდია დაავადებათა ნუსხა, რომელთა დროსაც პაციენტს შეიძლება ჰქონდეს ეს ჩივილი და ზუსტად ეს ჩივილი გახდეს მისი ექიმთან მიმართვის მიზეზი. ართრალგია თვითონ სიტყვასიტყვით სახსრის ტკივილს ნიშნავს და უპირატესად ხშირად ის ვთქვათ, მე როგორც ინფექციონისტი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ ეს ტკივილი გამოხატული არის, როდესაც არის ართრიტი, სახსრის ანთება. სახსრის ანთება, ართრიტი ძალიან ბევრი გენეზისა შეიძლება იყოს, როგორც ინფექციური, შეიძლება იყოს იმუნური ხასიათის, შეიძლება იყოს მეტაბოლური ცვლით მიმდინარე მეტაბოლური დარღვევების დროს განვითარებული ართრიტი და შეიძლება იყოს მდგომარეობა ანთება, როდესაც რამდენიმე გენეზი ერთდროულად ვთქვათ ინფექციური და იმუნური ერთად ან ინფექციური ალერგიული და ასე შემდეგ. ძალიან ბევრია, როგორც გითხარით, ის დაავადებები, როდესაც პაციენტს შეიძლება ჰქონდეს სახსრის ტკივილი და ამ დაავადების გამოვლინების სხვადასხვა პერიოდში არის დაავადებები, როდესაც სახსრის ტკივილით იწყება, ზოგად ინტოქსიკაციური სინდრომით იწყება, მაგალითად სეზონური გრიპი, დიახ. იგივე ძალიან ხშირად ვირუსული ინფექციები, არა მარტო სეზონური გრიპი, ადენოვირუსული ინფექცია, ენტეროვირუსული ინფექციები, ჰერპეს ვირუსული ინფექციები და ასე შემდეგ. ეს არა მხოლოდ ვირუსული ინფექციები, ასე განსაჯეთ ბაქტერიული ინფექციები, სოკოვანი, პარაზიტული და ასე შემდეგ. ეს არის ზოგად ინტოქსიკაციის სინდრომში ერთ-ერთი პატარა ნაწილი, ვთქვათ, ართრიტი და ართრალგია, თუმცა არსებობს დაავადებები, როდესაც ანთებას იწევს სპეციფიური გამომწვევი, ვთქვათ, როგორც არის ბრუცელოზი, ლაიმის დაავადება, ტუბერკულოზი და იქ უკვე უფრო სერიოზულ დაზიანებასთან გვაქვს საქმე და იქ ჩივილი განსხვავებულია, მათი მიდგომა დიაგნოსტიკა განსხვავებულია და ეს, რა თქმა უნდა, აუცილებლად ყურადსაღები უნდა იყოს. არსებობს კიდევ ისეთი დაავადებათა ჯგუფი, ეგრეთ წოდებული რეაქტიული ართრიტი, რომელიც ვითარდება სხვადასხვა ინფექციების გადატანიდან დაახლოებით 1-4 კვირის შემდეგ. ეს არის გასტროინტესტინული ინფექციები, კუჭნასკლავის ინფექციები და შეიძლება იყოს შარცასქესო, სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები და ასე განსაჯეთ. თითქოს უწყინარი, ვთქვათ, ნაწლავთა ინფექცია დაამთავრა ადამიანმა, მურჩა, ვთქვათ, დასრულდა დიარეის ეპიზოდი, აღარ აქვს ცხელება და რამდენიმე კვირის შემდეგ თავს იჩენს ძალიან სერიოზული სახსრის დაზიანება, სახსრის ანთებით მიმდინარე პრობლემები და ესეც აუცილებლად გასათვალისწინებელია, როდესაც პაციენტს ვიკვლევთ. ქალბატონ თინათინს უნდა ვკითხოთ, თიკა, როდესაც ჩვენ საუბრობთ სახსრის ტკივილზე,
თქვენ ხაზი გაუსვით, რომ ბავშვებს უჭირთ დიფერენცირება, ანუ კარგად გაერკვნენ, სათტკივად ზუსტად როგორ დაიწყო, მოგცენ უფრო მეტი კონკრეტული მინიშნება. თქვენ ხაზი გაუსვით იმასაც, რომ ჩვეულებრივი ზრდის პროცესი გარკვეულ სუბიექტურ შეგრძნებებს ბადებს ბავშვი და ღამე გაღვიძებული ფეხის ტკივილის ჩივილით სხვა არაფერია შეიძლება იყოს სწორედ ზრდასთან დაკავშირებული განცდები, მაგრამ როდესაც ჩვენ ვამბობთ სახსრის პრობლემაზე, ანუ როდესაც სახსრს დაემართა რაღაცა დაავადება და არის სახსრის პირველადი დაზიანება და როდესაც სახსრის ტკივილი არის სხვა პრობლემის შემადგენელი ნაწილი, უბრალოდ აბსოლუტურად სხვა სიმპტომები შეიძლება ახლდეს, ან არის დიდი ნუსხა სხვადასხვა ჩივილისა და ერთ-ერთია მხოლოდ მათ შორის სახსრის ტკივილი. ამ დროს განსხვავდება ტკივილი? რასაკვირველი არის განსხვავდება, უპირველეს ყოვლისა დიდი მნიშვნელობა აქვს ძალიან ბევრ კონსტიტუციურ სიმპტომს, რომელიც თან ახლავს თქვენ სწორედ აღნიშნეთ სახსრის ანთებას ართრიტს, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს ხოლმე დიფერენციალური დიაგნოსტირების თვალსაზრისით, არის ხანგრძლივობა ტკივილის. როდის დაიწყო ეს ტკივილი? ეს არის 2 დღე, 2 თვე, 2 კვირის განმავლობაში თუ უფრო ხანგრძლივად, იმიტომ რომ იმისთვის მაგალითად რომ თუნდაც ვისაუბროთ იუვენილურ იდიოპათიურ ართრიტზე, ყველა კლასიფიკაციით მიჩნეული არის, რომ აქ ართრიტის ხანგრძლივობა უნდა იყოს არანაკლებ 6 კვირისა. რაც გავატონშორნე დამეთანხმება, როდესაც არის საუბარი არის რეაქტიულ ართრიტებზე, ან იგივე ვირუსული ართრიტების ჯგუფი არსებობს დიდი, იქ ხანგრძლივობა თვითონ ართრიტის და ართრალგიის არის შედარებით უფრო მოკლე, რასაკვირველია. მაგრამ გარდა ამისა, ინტენსივობას და ხარისხს ტკივილისას და არსებობს სპეციალური შკალა, როგორც ჩვენ ვაფასებთ, აი ბავშვი აძლევს სხვადასხვანაირი, თქვა სახის გამომეტყველებას და ვთხოვთ, რომ აი შეგვიფასოს, აი რომელი უფრო მეტად შეესაბამება მის მდგომარეობას, ეს უფრო მოზრდილ ბავშვებზე არის საუბარი. ინტენსივობას რასაკვირველია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა ჩვენ გვინახავს შედარებით საშუალო ინტენსივობის ტკივილი, თუნდაც გახანგრძლივებული ართრიტების, იუვენილური ართრიტების დროს და საკმაოდ მძიმე ასატანი ტკივილი ბავშვს უჭირს ხოლმე დამოუკიდებლად მოძრაობა, გადაადგილება, ხელის შეხებაც კი მისთვის გამაღიზიანებელი არის, თუნდაც ისეთი მდგომარეობის დროს, როგორიც არის მაგალითად ტრანზიტორული სინოვიტი. თავისთავად სიტყვა ტრანზიტორული ნიშნავს იმას, რომ ეს არის გარდამავალი, რომელიც უფრო ხშირად უკავშირდება ხოლმე ეგრეთ წოდებულ პოსტვირუსულ ან ვირუსულ მდგომარეობებს და ძალიან ხშირად სიმპტომური მკურნალობის ფონზე გაივლის ხოლმე. ასე რომ რასაკვირველია, ტკივილი მრავალფეროვანი არის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის ინტენსივობასაც და ხანგრძლივობას, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი კლინიკური შეფასებისა, მაგრამ არა ერთადერთი. ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი და იმისთვის, რომ შევაფასოთ, აი თვითონ აი ართრიტის უკან რა დგას და რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, რასაკვირველია ძალიან ფართო კვლევების ჩატარება და უპირველეს ყოვლისა კარგად შეკრებილი ავადმყოფობის ისტორია გვეხმარება ხოლმე, იმიტომ რომ აი მაგალითად აქვე აღნიშნავ, რომ აი განსხვავებული არის ართრიტის გენეზი სხვადასხვა ასაკის ბავშვებში. ახალ შობილში, როდესაც ართრიტთან გვაქვს საქმე, ეს უპირველეს ყოვლისა არის ეგრეთ წოდებული სეპტიური ართრიტი და ძალიან ხშირად ურთიერთჩანაცვლებადი მცნებები არის ხოლმე ამ ასაკობრივ ჯგუფში სეპტიური ართრიტი და ოსტეომიელიტი, ანუ ძვლის ინფექცია, საკმაოდ ასე ვთქვათ, მძიმე მიმდინარეობით და მოზრდილი ასაკის ბავშვებში გამომწვევი მიზეზი, თქვათ, იგივე ინფექციური ართრიტებისა განსხვავებული არის. აქ სხვადასხვა ჯგუფის ეტიოლოგიურ ფაქტორზე არის საუბარი, მაგალითად ბაქტერიული, ვირუსული, ფუნგალური, ანუ იგივე სოკოვანი თუ სხვა და რასაკვირველია მიჩნეული არის, რომ ბაქტერიული ართრიტები და ბაქტერიული გენეზით განპირობებული ოსტეომიელიტი უფრო მეტად მძიმე მიმდინარეობითა და გამოსავლით ხასიათდება ვიდრე სხვა. ასე რომ ასაკობრივი ჯგუფების მიხედვითაც ეს ტკივილის ინტენსივობა, ზოგადი ინტოქსიკაცია და ხანგრძლივობა ამ მიმდინარეობის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ასეთ შემთხვევაში დაკვირვებით შეფასება, სწორი დიაგნოზის და ეფექტური მკურნალობის წინაპირობა. რასაკვირველია, და ჩვენ უნდა დავსახოთ რა ტიპის კვლევა გვჭირდება. ბავშვთან, როდესაც არის ხოლმე საუბარი
თქვა, ართრიძე ძალიან ხშირად გება საკითხი ართროცენტეზის და სინოვიალური სითხის, ანუ იმ სითხის შესწავლის საკითხი, სახსრიდან ამოღებული სითხის შესწავლის საკითხი, ასე რომ აი სწორედ დასახულ კვლევას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკვე ანამნეზიდან გამომდინარე, რასაკვირველია. საკმაოდ ბევრი კითხვაა, მე უბრალოდ უნდა განვაზოგადო და Facebook-ზე შემოსული კითხვები ორი პრინციპით დავაჯგუფო. პირველი ჯგუფიდან დავსვამ კითხვას, ვირუსული ინფექცია შეიძლება გახდეს თუ არა ჰეპატიტის გამწვავების მიზეზი. ეს თქვენთან არის ქალბატონო შორინა შეკითხვა და მეორე შეიძლება თუ არა ჰეპატიტის დროს იყოს სახსრების ანთება ან ტკივილი სახსრებში. დიახ, ძალიან სწორად დასმული შეკითხვა, მეორედან დავიწყებ. ჰეპატიტი განსაკუთრებით ბედაცე ჰეპატიტისთვის დამახასიათებელი არის ართრალგია, ეს ცნობილი სიმპტომია ამ დაავადებებისათვის. რამდენად ადრე ჩნდება ეს სიმპტომი? პროდრომულ პერიოდში ჯერ კიდევ მაშინ, როცა სიყვითლე ჯერ არ აქვს პაციენტს, აი შესავალ სტადიაში, ძალიან ხშირად განსაკუთრებით ბ ჰეპატიტის დროს და C ჰეპატიტის დროსაც შეიძლება გამოვლინდეს სახსრების ტკივილი. ეს ტკივილის ინტენსივობა იმდენად ძლიერი შეიძლება იყოს, რომ პაციენტს გაუჭირდეს გადაადგილება ერთი ადგილიდან მეორეზე. თუმცა, აი ასეთი ტკივილის დროს ის ყველა სიმპტომები, რომელიც ართრიტს ახასიათებს, ვთქვათ, შეწითლება, შესივება, გარედან კანის სიმხვრვალე, ეს ყველა არ არის გამოხატული. ანუ ანთებისათვის ართრალგიური ტიპით მიმდინარეობს დიახ ჩივილი, ძალიან ძლიერი ტკივილია და შეიძლება გაგრძელდეს რამდენიმე კვირის განმავლობაშიც კი. ძალიან ძნელია ასეთ დროს ეჭვის მიტანა სწორად დიაგნოზზე და ჰეპატიტზე გამოკვლევა. ასეთი პაციენტები ძალიან ხშირად შეცდომით არიან გამოკლებული, თქვათ, იკვლევენ რევმატოლოგიურ დაავადებებზე, ავტოიმუნურ დაავადებებზე და ასე შემდეგ და მხოლოდ მაშინ, როცა უკვე სიყვითლე გამოვლინდება, აი მაშინ გაუჩნდებათ ეჭვი, რომ აქ არის ვირუსული ჰეპატიტი. რაც შეეხება პირველ კითხვას, რა თქმა უნდა, როდესაც პაციენტს აქვს ქრონიკული დაავადება, ვთქვათ, ქრონიკულად მიმდინარე ბ ჰეპატიტი, C ჰეპატიტი, ნებისმიერი ძლიერი სტრეს ფაქტორი, ვთქვათ, რაც ხდება ორგანიზმში, შეიძლება იყოს, ვთქვათ, გამშვები მექანიზმი დასაბამი მისცეს მათ გააქტიურებას. იგივე ვირუსული ინფექცია იქნება, ბაქტერიული ინფექცია თუ ნებისმიერი სტრესი და გადაძაბვა, ასე რომ შესაძლოა რომ მოხდეს მათი გააქტიურებაც. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, მე უნდა ჩაგერთოთ საუბარში ქალბატონებო და ვთქვა, რომ უკანასკნელი კვლევების მიხედვით კვებას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი სახსრების პრობლემების მართვაში. ერთი მხრივ მე თან გადავინაცვლებ კვების ზონაში, ერთი მხრივ დადასტურებულია, რომ ჭარბწონიანობა, სიმსუქნის არაეფექტური მართვა დიდი ჯაფაა სახსრებისათვის და ზრდასრულმა ადამიანებმა შეიძლება საკუთარ თავზეც გამოსცადონ. აღარაფერს ვლაპარაკობ იმ ასაკობრივ ცვლილებებზე, სადაც კვებას თავისი როლი მიუძღვის კონკრეტული საკვები ნივთიერებების ქრონიკული უკმარისობის შემთხვევაში, მაგალითად კალციუმის, ფოსფორის, D ვიტამინის და ასე შემდეგ ძვალსახსრებთა სისტემის ასაკობრივი ცვლილებები კიდევ უფრო ჩქარდება. ამაში მონაწილეობს თქვენ წარმოიდგინეთ C ვიტამინიც, ბორიც და ასე შემდეგ, K ვიტამინიც კი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ძვალსახსრებთა სისტემის გამართულ მუშაობაზე და ნაადრევი დაბერების თავიდან აცილებაზე, მაგრამ დღევანდელი საუბარი არის ზუსტად თქვენს საუბართან მისადაგებული. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ანთების წინაპირობებზე და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ სახსრების ტკივილის გაძლიერებაზე, კვლევების მიხედვით დასტურდება, რომ რამდენიმე კომპონენტი საკვები პროდუქტების დამსახურებით ჩამოყალიბებული ჩვენს ორგანიზმში ამ მდგომარეობას ამწვავებს ან ხელს უწყობს ბჭყალებში. მაგალითად, ალკოჰოლის გამოყენება ზრდასრულებში გასაგებია, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ტკბილი გაზიანი სასმელების, შაქრის, ანუ ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლების, ენერგეტიკული სასმელების, პროცესირებული, ანუ ტექნოლოგიურად დამუშავებული ხორცისა და ხორც პროდუქტების, ასევე სხვა საკვები პროდუქტების სისტემატურ გამოყენებაზე აღმოჩნდა, რომ ბავშვსა და მოზარდის ორგანიზმში არსებული ანთების ხელშემწყობად განიხილება ეს ფაქტორები ორი მიზეზის გამო. ერთი, იმიტომ რომ პროცესირების თვითონ პროცესი, აი ეს ტექნოლოგია გულისხმობს
ახალი ნივთიერებების წარმოქმნას, მათ შორის მაგალითად ტრანსხიმების რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, ის ახდენს გავლენას ანთებითი პროცესის მიმდინარეობაზე და მეორე, მჟავატუტოვანი წონასწორობის შეცვლას გულისხმობს, რომელიც ანთებას კიდევ უფრო გააღრმავებს. კერძოდ, ყველა ეს პროდუქტი ორგანიზმში ამჟავებს ჩვენს არეს და წონასწორობას არღვევს. ყვითელ ანუ სიფრთხილის ზონაში არის ბავშვებისთვის მაინც ვერ გავიმეტეთ ზოგიერთი საკონდიტრო პროდუქტი წითელ ზონაში, მაგრამ მაინც სიფრთხილეა საჭირო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც რამდენიმე კომპონენტია გასათვალისწინებელი. ერთი შემჟავება, რაც ვთქვით, და მეორე ის ნივთიერებები, რომელიც შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ფარული, ჩვენთვის უცნობი ნივთიერებების ალერგენების სახით, რომელიც შეიძლება იყოს ინფექციურ ალერგიული რეაქციის გამაძლიერებელი და მეორე შეიძლება იყოს უცნობი ქიმიური ნაერთები, რომელიც ანთების ფაქტორებთან შედის რეაქციაში და აი ამ ინფორმაციის გადამტანებს მე ტერმინებს არ გამოვიყენებ, კიდევ უფრო აბნევს და ამან შეიძლება ანთების სურათი გააძლიეროს. მეორე გახლავთ ისევ პროცესირებული პროდუქტები, ისეთი სახით, რომელიც ბავშვებს უყვართ, სამწუხაროდ უყვართ, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მათი სიფრთხილით გამოყენება. რაც შეეხება რძეს, რძე და რძის პროდუქტები მოგეხსენებათ, მნიშვნელოვანია კალციუმის და ფოსფორის შევსების თვალსაზრისით და გარდა ამისა, რძეში არსებული ნივთიერებები კორტიზოლის დონეს, ანუ სტრესის დონეს, ზოგად დონეს ორგანიზმში ანეიტრალებს და მასში არსებული ტრიპტოფანი გარდაიქმნება სეროტონინა და ძალიან გვეხმარება ძალიან ბევრი პროცესის მართვაში, მაგრამ ყველა იმ ადამიანის ორგანიზმში, ვისაც აქვს ნახშირწყლების გადამუშავების ხარვესი, განსაკუთრებით რძის ნახშირწყლის გადამუშავება უჭირს ეგრეთ წოდებული ლაქტოზის აუტანლობა. მაშინ ამ ადამიანებისათვის რძის პროდუქტის სისტემატური გამოყენება შეიძლება იყოს პროცესის დამატებითი ხელშეწყობის წინაპირობა და მიუხედავად იმისა, რომ პროცესი ერთი შეხედვით სახსრეს ტკივილს უკავშირდება, შეიძლება აი ამ არასწორმა გადამუშავებამ, არასაკმარისმა გადამუშავებამ ხელი შეუწყოს ანთების გამწვავებას ან ტკივილის გაძლიერებას. რაც შეეხება მწვანე ზონას, ეს ძალიან უხვად არის წარმოდგენილი ნედლი ხილით, ბოსტნეულით, თუმცა მე მინდა ხაზი გაუსვა. აქ შვია, ბრინჯი და წიწიბურა არის არა იმიტომ, რომ მათი მოხმარება მარილებს გამოიტანს, როგორც საზოგადოებაშია დამკვიდრებული სახსრებიდან, არამედ იმიტომ, რომ ბავშვების ორგანიზმს და მოზარდ ორგანიზმს ავსებს აუცილებელი ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლით, მცენარეული ბოჭკოთი, რომელიც არის ამ პროდუქტებში და ამავე დროს ბეჭდგუფის ვიტამინებით, რომელიც თვითონ არ ახდენს ძვალსახსართა სისტემაზე გავლენას, მაგრამ მონაწილეობს იმ ნივთიერებათა ცვლაში, რომელიც საბოლოო ჯამში განსაზღვრავს ჩვენს ძულოვან სიმტკიცეს სახსრების ჯანმრთელობას. წყლის მოხმარება აუცილებელია იმისათვის, რომ არ დაზარალდეს ანთების პროცესში განსაკუთრებით ძვალსახსართა სისტემა და სითხის ბალანსის შევსება სახსრის ჯანმრთელობისათვის. ქალბატონი თინათინი დამეთანხმება უმნიშვნელოვანესია, ხოლო ინფექციების დროს სითხის დანაკარგის არარსებობა და ადეკვატური შევსება არის უმნიშვნელოვანესი. კოლეგებო, ხომ არაფერია ისეთი, რაც კვებასთან დაკავშირებით თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი იყო და არ გვითხოვთ. დიახ. ერთადერთი რასაც დავამატებდი, რომ აქ როგორც რძეზე, ალბათ თერმულად დამუშავებულზე უნდა იყოს საუბარი, დიახ, პასტერიზებულზე და ასევე ძალიან კარგად დამუშავებულ ხილსა და ბოსტნეულზე, იმიტომ რომ ქალბატონი შორ უნდა დამეთანხმება, რომ შესაძლებელია იყოს ეს ინფექციის წყარო, რომელმაც შემდგომში უკვე გამოიწვიოს სერიოზული გართულებები და აქვე არ მინდა დამავიწყდეს მისი აღნიშვნა თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ნაწლავური ფლორის სიჯანსაღეს იმისთვის, რომ ჯანსაღი სახსრები გქონდეს და თითქოს აი მორწნებას შორის არ უნდა არსებობდეს კავშირი, მაგრამ დღეს დამეთანხმებით ალბათ რომ მიკრობიოტისა და მიკრობიომის სიჯანსაღე უპირატესად განსაზღვრავს სწორედ ძვალსახსროვანი სისტემისა და აუტოიმუნური დაავადების განვითარებასაც კი. ძალიან გამიხარდა ეს რომ ახსენეთ, იმიტომ რომ სწორედ ამიტომ დევს მწვანე ზონაში დღეს მაწონი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ბუნებრივ შევსებაზე ჩვენი მეგობარი ბაქტერიების ბალანსის, კვლევების მიხედვით დადასტურებულია თუ ავტოიმუნური პროცესი არის მაგალითად ფარისებრი ჯირკვალში, ყურადღებით უნდა შევისწავლოთ ორგანიზმი, არ გამოგჩეს ანალოგიური მექანიზმის პროცესი სახსრებში, კუჭ-ნაწლავის ტრაქტის მთელი ლორწოვანის გასწვრივ, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ იზოლირებული არ არის ავტოიმუნური პროცესი და ამავე დროს იმუნიტეტი ბევრად არის ნაწლავის სინდისზე დამოკიდებული და აღმოჩნდა, რომ თუ ჩვენ გავაძლიერებთ იმ ფლორას, რომელიც ჩვენ გვეხმარება ნაწლავის შიგნით, ეს დაგვეხმარება გავაძლიეროთ
და ჩვენი დაცვითი უნარები ზოგადად გარემოსთან ურთიერთობაში. ჩვენ ახლა გვექნება სიახლის ბლოკი, რომელიც ტკივილის მართვასთან არის დაკავშირებული და ჩვენი ევროპელი და ამერიკელი კოლეგების გამოცდილებას ეყრდნობა და შემდეგ ჩვენ ინტერაქციის ზონაში გავაგრძელებთ საუბარს. ცხოვრება წყალქვეში. ეს შეგრძნება, როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, იმ ადამიანებს აქვთ, რომლებიც ქრონიკულ ტკივილს უჩივიან. მათი ისტორიები ხშირად მსგავსია. ყველაზე მეტად ენერგიის ნაკლებობა, არასრულფასოვნების განცდა, საკუთარი თავის დაკარგვის შიში აწუხებთ. თითქოს ჩვენს წინ კედელია აღმართული და მისგან თავის დაღწევას ვერ ვახერხებთ. ყვებიან ქრონიკული ტკივილის მქონე ადამიანები. საკუთარ შეგრძნებებს ისინი ღუმელში ცხოვრებას ადარებენ და აღნიშნავენ, რომ ამ ყველაფერს ერთადერთი დადებითი მხარე აქვს. გამუდმებული ტკივილი მათ უფლებას არ აძლევს უმნიშვნელო ამბებზე ინერვიულონ, ამიტომ სხვებთან შედარებით თავს ძლიერ ადამიანებად გრძნობენ. თუ პაციენტი შეძლებს ცხოვრებისეული გამოწვევები და სირთულეები საკუთარ პიროვნებაზე წინ არ დააყენოს, ის ტკივილთან თანაცხოვრებასაც მოახერხებს, აღნიშნავენ ისინი. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და მაყურებელი გვერდება დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა ქალბატონო მარი. პირველ რიგში მინდა მიუსამძებრო ოჯახებს, გუშინ დაზარალებულ ოჯახებს. შემდეგ მინდა ასეთი კითხვა გავაჟღერო. თქვენი ფრაზა დავიჭირე, მაგრამ მინდა დავაზუსტო. ჩემს შვილს 30 წლის არის. აქვს ავტოიმუნური დაავადება ფარისებრი ჯირკვლის და სახსრებით მუხლებში აწუხებს ხოლმე. და მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, აი რა გამოკვლევს მიმართოთ, რომ სწორდეს დავადგეთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ ყურადღებით მოგვისმინეთ. რასაკვირველია ჩვენ ამ თემას ხშირად უბრუნდებით ხოლმე, იმიტომ რომ უკანასკნელი კვლევები და სამედიცინო სიახლეები სწორედ ამას გვიდასტურებს. ავტოიმუნური დაავადებების მართვისას მთავარი მექანიზმი არის ორგანიზმის შეცვლილი დამოკიდებულება საკუთარივე ქსოვილების და სისტემების მიმართ, რაც განსხვავებული რეაქციის წინაპირობა ხდება და ეს რეაქცია შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა სისტემაში, სხვადასხვა ორგანოში, როგორც უკვე ვთქვით, თქვენ თავად ბრძანეთ იმის შესახებ, რომ ასეთი პრაქტიკა უკვე თანამედროვე ექიმისათვის უცხო არ არის და ჩვენ ვაფასებთ რამდენიმე პროცესს ერთდროულად, მაგალითად დადასტურებულია, რომ ავტოიმუნური თირეოიდიტი და ცელიაკია, ანუ გლუტენთან დამოკიდებული განსხვავებული აღქმა, რომელიც ნაწლავის შიგნით ხდება, დღეს ძალიან ხშირად არის დაწყვილებული, იმაზე ხშირად, ვიდრე ოდესმე ამას წარმოიდგენდა ნებისმიერი ექიმი, მაგრამ კითხვა იყო ძალიან კარგი. თუ არის რისკი, რომ ავტოიმუნური პროცესი იყოს სახსრებში, მით უფრო ქალბატონმა აღნიშნა, რომ ფარისებრი ჯირკვლის დიაგნოზი დასმულია ავტოიმუნური პროცესის და არის ჩივილები სახსრების მხრივ. არის თუ არა კონკრეტული სქემა დიაგნოსტიკის, რომელიც უნდა გაიაროს. ძალიან კარგი სამედიცინო კითხვა ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ როდესაც ავტოიმუნურ პროცესზე არის ლაპარაკი, იზოლირებულად რაღაც ერთი ორგანოს ავტოიმუნური დაზიანება სჭარბობს ხოლმე კლინიკურად, თუმცა არ უნდა დაგვავიწყოს, რომ შესაძლებელია არის რომ სხვა ორგანოთა სისტემაც მოიცვას და ძალიან ხშირად ეს ყველაფერი ერთად ხდება ხოლმე კომპლექსში. ასე რომ პაციენტს რომელსაც აქვს ავტოიმუნური დაავადება, რომელიმე კონკრეტული ორგანოს დაზიანებით გამოვლენილი, ამ შემთხვევაში თიროიდიტით, რისკი იმისი, რომ ჩამოუყალიბდეს მაგალითად ავტოიმუნური ართრიტი, უფრო მეტი აქვს, ვიდრე პოპულაციაში სხვა პაციენტებს. ასე რომ ორჯერ და სამჯერ უფრო ანუ იმათ ვისაც არ აქვთ ორჯერ და სამჯერ უფრო მეტი არის სხვადასხვა მონაცემებით რისკი რომ დაზიანდეს სახსარი. ასე რომ ასეთ პაციენტებს ვაძლევთ ხოლმე ეულარი, ანუ ევროპის ლიგა რევმატიზმის საწინააღმდეგოდ აძლევს ესეთ რეკომენდაციას, რომ პერიოდულად ჩატარებული იქნა სპეციალური კვლევები, შეფასდეს იმუნოლოგიური სტატუსი ანტინუკლეარული ანტისხეულების სახით მაგალითად და ასევე შეფასდეს ის რისკი, რამდენად ასე ვთქვათ, რისკის ჯგუფში არის ეს პაციენტი იმისი, რომ ჩამოყალიბდეს შემდგომში რევმატოიდული ართრიტი. ასე რომ მე მას ურჩევდი, რომ წელიწადში ერთხელ მაინც აუცილებლად
ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ ჩაიტაროს გარკვეული ტიპის გამოკვლევები. აქვე ერთი რაღაცის აღნიშვნა მინდა რომ დამავიწყდეს, რომ რა საკვირველია, ხა ჩვენ ეს არ უნდა გავიგოთ, თუ ადამიანს ბავშვს თუ ინფექცია შეხვდეს, აუცილებლად შემდგომში რაღაცა გარკვეული ტიპის დაზიანება სახსრის მას ექნება. არსებობს მიმღებლობა გარკვეული ტიპის და რეაქტიულობა ორგანიზმისა სხვადასხვანაირი ინფექციური აგენტის მიმართ და დადგენილია იგივე ლაიმის დაავადების დროს, ხო ბორელია ბუგდორიფერი, რომელსაც იწვევს, არსებობს გარკვეული ტიპი, თქვათ, ჰაპლოტიპი HLA DR4 და სწორედ მისი არსებობა თუ მას ეს გენეტიკურად ეს დაზიანება აღმოაჩნდა, აი ესეთი ტიპის ბავშვები უფრო მეტად მიდრეკილები არიან იმისთვის, რომ ლაიმის დაავადება ჩამოყალიბდეს, ანუ ბორელიოზი თუ შეხვდა, მას შემდგომში გარკვეული პერიოდის მერე სახსრის დაავადება ქონდეს, ეს არის ის, რაც მინდოდა ის სწორედ აი აუტოიმუნურ დაავადებასთან ერთად მიმართებაში მეთქვა. დიახ, და ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ხაზი გავუსვათ, რომ ინდივიდუალური რეაქცია მაინც ყველა შემთხვევაში და სახსრების პრობლემების დროს ეს გასათვალისწინებელია, მით უფრო რომ ჩვენი მაყურებლის, უბრალოდ მაყურებელთა ერთი ჯგუფის კითხვები უკავშირდება თქვენ ბრძანეთ, რომ ბანალური სეზონური ინფექციების დროს შეიძლება დაიწყოს ყველაფერი იმით, რომ ადამიანს აქვს სახსრების ტკივილი, მტრევი შეგრძნება და ასე შემდეგ. მაგრამ გეკითხებიან ვირუსის დასრულების შემდეგ, ერთი შეხედვით გამოჯამრთელებულ ადამიანს შეიძლება თუ არა გაუხანგრძლივდეს სახსრების ტკივილი. რამდენად ხშირად გაქვთ თქვენ ინფექციების მსგავსი ისტორიები? ვირუსული ინფექციის დასრულების შემდეგ და არა მხოლოდ ვირუსული ინფექციების დასრულების შემდეგ, როგორც წეგან მოგახსენეთ, არის გარკვეული, თქვათ, შარცასქესო ინფექციებიც, როდესაც მათი ეგრეთ წოდებული დასრულების შემდეგ დაახლოებით 1-4 კვირის განმავლობაში შეიძლება რომ განვითარდეს ართრიტი, სახსრის დაზიანება მიჩნოს თავი. აქ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ერთი თვითონ სახსრის დაზიანების გენეზი როგორია ინფექციური პათოლოგიის დროს, როდესაც ვირუსები, ვთქვათ, ბაქტერიები, გამომწვევი მოხდება სასახსრე ჩანთაში, სახსრის ზედაპირზე და იწყებს იქ პათოლოგიურ ზემოქმედებას და აზიანებს მას, ეს ერთი და მეორე, როდესაც თვითონ მიკრობი კი არ ხვდება ამ სახსარში, არამედ ადამიანის მიერ გამომუშავებული ანტისხეულები, აგრესიული ანტისხეულები აზიანებენ, ვთქვათ, აუტოიმუნური მექანიზმით და ძალიან ხშირად ეს ანტისხეულები გამომუშავებულია იმ მიკრობის და ვირუსის საწინააღმდეგოდ, რომელიც ჰქონდა ადამიანს და არის ეს ეგრეთ წოდებული ანტიგენური ლოკუსები, რომლებიც თავიანთი ქიმიური შემადგენლობით ხანდახან ძალიან გავს იგივე სახსრის ქსოვილოვან წარმონაქმნს და ის ანტისხეული, რომელიც ამ ანტიგენის საწინააღმდეგოდ იყო გამომუშავებული, ისეთივე წარმატებით აზიანებს სახსარსაც და აქ უკვე აი ასეთ პერიოდში, როდესაც რომ გამოვიკვლიოთ სასახსრეს სითხე და ავიღოთ მასალა, იქ მიკრობს ვეღარ უნახავთ, არც ვირუსი, არც ბაქტერია, თუმცა არის ანტიგენების და ანტისხეულების კომპლექსები, მიმდინარეობს ანთებად, თავისი ჩივილების აქვს ადამიანს. რა თქმა უნდა, აქვს ძალიან ძლიერი ტკივილი, ცხელება და ასე შემდეგ, თუმცა იქ უკვე მიკრობი აღარ არის. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეიძლება ინფექციური პროცესის ჩამთავრების შემდეგ ჩამოყალიბდეს. და კითხვა არის ასევე თქვენთან ბავშვთა ინფექციებთან დაკავშირებული, მოგეხსენება ძალიან ბევრი მშობელი არის შეშინებული და დაფიქრებული წითელას გამო. რამდენად შესაძლებელია რომ წითელა დაიწყოს ასევე სახსრების ტკივილი? იცით, რომ წითელაც ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ხარწვეთოვანი ინფექცია, ვთქვათ, რესპირაციული ინფექციები, მასაც ხანმოკლე აქვს პროდრომი, აქ უეცრად იწყება, ძალიან სწრაფად იწყება წითელა, თუმცა წინა პერიოდში 1-2 დღის მანძილზე აქაც ზოგად ინტოქსიკაციის სინდრომის დროს შესაძლოა რომ იყოს სახსრების ტკივილი. თუმცა წითელას ეს შედარებით უფრო ნაკლებად ახასიათებს, ვიდრე წითურას. აი წითურაში პირდაპირ და განსაკუთრებით მდედრობითი სქესის პაციენტებში თითქმის 70-80%-ში შეიძლება რომ იყოს ართრიტით მიმდინარე და არა მხოლოდ შესავალ სტადიაში, არამედ მთელი გამონაყრის პერიოდში 2-3 კვირაც კი უკვე გამონაყარი რო ჩათებულია, ართრიტი ჯერ კიდევ შეიძლება იყოს შენარჩუნებული და უფრო ხანგრძლივად მიმდინარეობდეს. კი, ნამდვილად ვირუსული ინფექციების დროს ეს ერთ-ერთი ძალიან ხშირი სიმპტომია. კიდევ არის შეკითხვა. ბავშვებში ზრდის ტკივილს ჭირდება თუ არა მკურნალობა? მაყურებელმა ყურადღებით მოისმინა პირველ ბლოკში თქვენი საუბარი და დაიმახსოვრა, რომ ზრდის ფაზაში ისეთივე ჩივილი შეიძლება ქონდეს ბავშვს და შეშინდეს ცოტა არ იყოს მშობელი იმის გამო, რომ ღამე იღვიძებს ბავშვი ფეხების ტკივილის ჩივილით. არის თუ არა ასეთ შემთხვევაში სამკურნალო და უნდა
ჩატარდეს თუ არა რაიმე უამრავი ღონისძიებები? კვლევა არის ჩატარებული მთელ მსოფლიოში იმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა არის ზრდის ტკივილები და რეალურად უკავშირდება თუ არა ეს ზრდის პროცესი. ესეთი სახელწოდება მას მისცეს იმიტომაც, რომ ეს ხდება ასაკობრივ ჯგუფში 5-დან 16 წლამდე, უფრო ხშირად. და ამიტომაც თითქოს ესეთი კრებითი სახელი მიანიჭეს მას ზრდის ტკივილები. თუმცა ძალიან ბევრი კვლევა არის ჩატარებული და რაიმე სპეციფიური არც პათოგენეზური რგოლი არ იქნა ჯერჯერობით გაშიფრული, არც მკურნალობის ერთი უნიფიცირებული სქემა არსებობს. სხვათა შორის ჩატარებული არის კვლევები, სადაც აი კალციუმის და დ ვიტამინს აძლევდნენ ხოლმე ასეთ ბავშვებს, მაგრამ აი 50-50-ზე ვერ გეტყვით, რომ რომელიმე კონკრეტულმა მკურნალობის სქემამ თავი დაიმკვიდრა. მაგრამ ასეთ შემთხვევაში რეკომენდაცია არის მხოლოდ ესეთი, რომ ამ პერიოდში არ უნდა ძალიან რთული არის ამ დიაგნოზამდე მისვლა, რატომ თითქოს მარტივი დასახელება ხო ზრდის ტკივილები, იმიტომ რომ ყველა ორგანული დაავადება უნდა გამოირიცხოს, რომელმაც შესაძლებელი არის რომ მართალია გამოიწვიოს. და მე დავიმშვიდოთ თავი, რომ მხოლოდ ზრდას არაფერი არ არის და ნუ თქვა გაივლის ასაკთან ერთად, იმიტომ რომ საკმაოდ შემაწუხებელი არის როგორც ბავშვისთვის, შესაბამისად მშობლისთვის. არის ხოლმე რეკომენდირებული, როდესაც მწვავე არის ტკივილი, ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული პრეპარატი მისცენ გარკვეული პერიოდით და არასოდეს არ უნდა მივიჩნიოთ ეს, რომ აი ეს შეიძლება იყოს ეს ტკივილი უარის თქმა რაიმე ან სპორტულ აქტივობაზე, ან ჩვეულებრივი ცხოვრების წესიდან რაღაცა გადახვევის მიზეზი ეს არ უნდა გახდეს. მე დაუბრუნდები ისევ ჰეპატიტს, იმიტომ რომ გამოიწვია ამან ძალიან დიდი ინტერესი. ჰეპატიტის დროს სახსრების ტკივილმა. როდესაც თქვენ ბრძანეთ B და C ჰეპატიტი, აღმოჩნდა, რომ C ჰეპატიტის საწინააღმდეგო მკურნალობის ჩატარების შემდეგ შეიძლება თუ არა დარჩეს სახსრების ტკივილი. ასეთი კითხვაა. ძალიან ხშირად C ჰეპატიტს აქვს ექსტრაჰეპატური გამოვლინებები, ვთქვათ, ანუ ღვიძლის გარეთ, ვთქვათ, რომელიც არაპირდაპირად არ მიუნიშნებს, ვთქვათ, ღვიძლის დაზიანებაზე და ძნელია, ვთქვათ, დიფერენციული დიაგნოსტიკისთვის, ვთქვათ, ეს რეალურად, ვთქვათ, C ჰეპატიტმა გამოიწვია თუ არა. როდესაც არის ასეთი ტიპის დაავადებებთან გვაქვს საქმე, თუ ჩატარდება ანტივირუსული თერაპია, ანუ ვირუსის დეტექცია აღარ ხდება სისხლში, გაქრება ვირუსი ორგანიზმიდან, დიახ, აღარ ისაზღვრება, მაშინ ყველა თანდათანობით ყველა ის მასთან ასოცირებული ჩივილი ნელ-ნელა მცირდება და ქრება. მაგრამ არსებობს ისეთი პროცესები, როდესაც აი ავტოიმუნური დავასახელე მე, როდესაც იქ გამშვები მექანიზმი იყო, ვთქვათ, ვირუსი, მაგრამ მერე უკვე ის ავტოიმუნური გენეზით მიმდინარეობს და მხოლოდ ანტივირუსული თერაპია უკვე არ არის სრულად საკმარისი, რომ ასეთი ტიპის ჩივრიდან დააღწიოს პაციენტმა თავი. ამდენად აი როდესაც ამასთან გვაქვს საქმე, აუცილებლად რევმატოლოგებთან ერთდროულად მიყვავს ჩვენ ეს პაციენტი და დაკვირვება ხდება, რომ აი ზუსტად იმ ავტოიმუნურ პროცესთან არ გქონდეს საქმე და მას შემდგომი მკურნალობა არ დაჭირდეს კიდევ. ბავშვებთან დაკავშირებით არის შეკითხვა. როდესაც ბავშვი ზედა კიდურების მსხვილ სახსრებს იტკიებს. ანუ მე ვარაუდობ, რომ მხედველობაში აქვს მხრის სახსარი და თქვა დიდაყრით და არა ხელის მტევნის სახსრები. რასთან შეიძლება იყოს ეს დაკავშირებული? საინტერესო იქნებოდა ვიცოდეთ ბავშვის ასაკი ასეთ შემთხვევაში და რა აქტივობით არის ის დაკავებული. 8 წლის ბავშვთან შესაძლებელი არის ეს იყოს გამოვლინება იუვენილური ართრიტის პრელუდია იყოს დასაწყისი და აქ საინტერესო არის მხოლოდ ართრალგია თუ ამასთან ახლავს ართრიტისთვის დამახასიათებელი ნიშანი, როგორიც არის თქვათ სახსრის შესიება, თქვათ ხელის დადებით ტემპერატურული რეაქცია, მოძრაობის შეზღუდვა. თუ ეს ჩივილები არის მაშინ არის შესასწავლი ბავშვი იმ კუთხით, რომ უნდა გამოირცხოს აუცილებლად იუვენილური იდიოპათიური ართრიტი. ეს მინიშნება მსხვილ სახსრებზე იყო მნიშვნელოვანი. დასაკვირველია, იმიტომ რომ ბავშვის მოზრდილებისაგან განსხვავებით, თუ ინფექციური პათოლოგიისა და თუ შემდგომში აუტოიმუნური დაავადებების დროს უპირატესად მსხვილი სახსრები ზიანდება ხოლმე. ასე რომ მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო არის, თქო ცხოვრების რეჟიმი როგორი აქვს ამ ბავშვს, რადგან იზოლირებულად ზედა კიდურების სახსრები არის დაინტერესებული, როგორი სკოლის ჩანთა დააქვს, ხომ არ არის აქ სხვა რაიმე ორთოპედიული პრობლემა დაკავშირებული სკოლიოსთან, ტანდეგობასთან, იმიტომ რომ ამანაც შესაძლებელია რომ გამოიწვიოს ართრალგია თავის.
ბავშვთა საქმეზე როცა არის ლაპარაკი, ძალიან ხშირად და საკმაოდ ფართოდ არის გავრცელებული სტრეპტოკოკული ინფექცია, ანგინა. ძალიან ბევრი ბავშვი ხდება ანგინით ალბათ და სტრეპტოკოკული ინფექცია არის ისეთი ვერაგი ინფექცია, რომელსაც შეუძლია, აი ჩვენმა კოლეგამ აღნიშნა მიმღებლობა, არის ჯგუფი ადამიანების, რომლებიც მხოლოდ ანგინით დაამთავრებენ საქმეს, ზოგს ამ მიკრობით შეიძლება დაემართოს წითელი ქარი და სხვას დაემართოს რევმატიზმი, ისეთი მძიმე დაავადება, როდესაც აი სერიოზულად შეიძლება დაზიანდეს სახსრები. სამწუხაროდ აი მოსახლეობაში არის გავრცელებული ისეთი აზრი, როდესაც ეკითხები ვთქვათ ანამნესაგროვ რევმატიზმის შესახებ, კი მე რევმატიზმები მაქვს სიტყვის ადამიანი და ამაში გულისხმობს რომ ტკივას სახსრები და ეს სულაც არ არის რევმატიზმი, მაგრამ ძალიან ხშირად პატარა ბავშვებში აი ძალიან ხშირად აქვთ სტრეპტოკოკული ინფექცია და ესე განსაჯეთ რომ სტრეპტოკოკის კერა არსებობს ორგანიზმში, მაგრამ ვიზუალურად შეიძლება ის არ ჩანდეს, ვთქვათ ვერ შეხედოს მშობელმა თუნდაც ექიმმა თვალით ჩირქოვან ნადებს ნუშურაზე და ასე შემდეგ და აი ასეთ დროს ასოცირებული იყოს ეს პროცესი ვთქვათ სახსრების ტკივილთან, იყოს რაღაც გარკვეულ პრობლემებთან, თუნდაც მოძრობის შეზღუდვასთანაც და მიღმა დარჩეს ყურადღების მიღმა სტრეპტოკოკული ინფექცია და ამდენად აუცილებლად უნდა გვახსოვდეს რომ ბავშვთა ასაკში განსაკუთრებით ეს არ უნდა გამოგჩეს ხედელობებით და სულ ერთი თუთი გვჩება, მაგრამ ორი კითხვა უნდა მოვასწრო აუცილებლად. პირველი არის თუ არა ავტოიმუნური დაავადება სახსრების ბავშვებში რომელ ასაკში ვლინდება პირველად? აი ეს კითხვა და თქვენთან არის აცრასთან დაკავშირებული. იცით რა ჩვენ არსებობს ჯუვენილური, იმიტომ ქვია ამ დაავადებას, რომ 16 წლის ასაკამდე ვლინდება ხოლმე. თუმცა უფრო ხშირად უპირატესად ეს არის 5-დან 15 წლამდე ასაკში, მაგრამ არსებობს გარკვეული 5-10%, როდესაც ის 5 წლამდე ასაკში შეიძლება გამოვლინდეს 1 წლის, 2 წლის ასაკში, სადაც აი სისტემური მიმდინარეობის, ესე ქვია სისტემური ონსეთის იუვენილური იდიოპათიური ართრიტები, ასე რომ ნებისმიერ ასაკში ძალიან ბავშვი სწორედ აი სადღაც 3 წლამდე ასაკის არის და ამიტომ გაჩნდა ეს კითხვა. და ანუ ეს შესაძლებელია იყოს და ბავშვმა რომელმაც ჩუტყვავილა გადაიტანა რეალურად ეს ჰერპეს ვირუსების ოჯახის წარმომადგენელი ეს მაყურებლისათვის განმარტავ. ჩუტყვავილა 20 დღეა, რაც ბავშვი პრაქტიკულად გამოჯანმრთელებულად ითვლება და წითელასაც რა უწევს, შეიძლება თუ არა აცრას მშობელმა, კითხვას გისვამთ თქვენ. რა თქმა უნდა, თუ კარგი შეკითხვაა ძალიან, იმდენად რამდენადაც ჩუტყვავილის გადატანის შემდეგ არის ხოლმე გარკვეული პერიოდი, როდესაც შეიძლება ველოდოთ რაღაც მოგვიანებით გართულებებს. ამდენად 20 დღე მთლად ბოლომდე დასრულებული პერიოდი არ არის ამისთვის. არ ვჩქარდეთ. სრულად გავიდეს, ვთქვათ, თვე ნახევარი მაინც, რომ არ იყოს, ვთქვათ, მოგვიანებითი გართულებები, იყოს რამდენად წითელი-წითურა ყბაყურის ვაქცინა, ახლა შემოტანილი ცოცხალი ვაქცინაა და საკმაოდ მომზადებული უნდა იყოს კარგად ორგანიზმი. უნდა აიცრას. აუცილებლად უნდა აიცრას, ოღონდ დაველოდოთ და აიცრას, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ხვალაც ვიტყვით რეალურად საქართველოში ეს დიდი პრობლემაა გამოტოვებული აცრების დამსახურებით. მაყურებელს შევახსენებ დღეს თქვენი თხოვნით საუბრობთ სახსრების ტკივილზე სხვადასხვა ინფექციის დროს და ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ბავშვთა რევმატოლოგი ქალბატონი თინა კუტუბიძე და ინფექციონისტი ქალბატონი შორენა დვალი. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით ეთერში და გავარკვევთ, გველოდება თუ არა საქართველოში გრიპის ეგრეთ წოდებული მეორე ტალღა, ანუ მეორე პიკი, როდის არის ის მოსალოდნელი და რამდენად შესაძლებელია ჩვენი ცოდნით მოვახერხოთ უკეთ პროფილაქტიკა ამ პიკის. ნახვამდის ღერძობას გისურვებთ.